ეს არის დღის ამბები 5-ზე, მე ლუკა ხაჩიძე ვარ. მახათასმთაზე პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლამ საზოგადოებაში კითხვები გააჩინა. უფრო კონკრეტულად კი პრემიერის საუბრის სტილმა, ინტონაციამ და ტემბრმა. სიტყვით გამოსვლიდან 2 საათში კანცელარიის პრესსამსახურმა საგანგებო ბრიფინგი ჩანიშნა. ამ ბრიფინგზე მამუკა ბახტაძემ გაიმეორა ის, რაც თქვა მახათასმთაზე თანაც 2-ჯერ. ერთხელ სცენიდან, შემდეგ კი უკვე ჟურნალისტებთან. საგანგებო ბრიფინგზე ბახტაძემ დღევანდელი დღე მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მიულოცა და მახათასმთაზე დაგეგმილ კულტურულ საგანმანათლებლო მუზეუმსა და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტზე ისაუბრა. თქვა, რომ მახათასმთაზე აუდიო და ვიდეო გადაცემისას შეიქმნა ტექნიკური პრობლემა. კითხვაზე მომხდარი ხომ არ იყო მიზანმიმართული, პრემიერმა თქვა, რომ გაარკვევს. ლაივ ტრანსლაციის ვიდეო პრემიერის ოფიციალური Facebook გვერდიდან წაშლილია. სამწუხაროდ მახათასმთაზე იყო შეიქმნა აუდიო და ვიდეო გადაცემისას ტექნიკური პრობლემა. მე მქონდა მაქვს სურვილი, გულით არის სურვილი გადავსე ჩემი ემოცია და დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ ჩვენ საზოგადოებას. კიდევ ერთხელ მსურს ყველას მიულოცო დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე მართლაც არის განსაკუთრებული ჩვენი ერის ისტორიაში. ჩვენ აღვნიშნავთ ღვთისმშობლის წილხდომილობის დღეს. ამასთან ერთად დღეს აღევლინა ლოცვა ძალიან მნიშვნელოვან ტაძარში, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში, რომელიც აშენდა მთელი ერის მიერ. ამასთან ერთად იცით, რომ დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ანდრია მოციქულის დღეს და იმედის დღეს. მე მსურს საზოგადოებას, თითოეულ ჩვენს მოქალაქეს კიდევ ერთხელ მიულოცო ეს ბრწყინვალე დღესასწაული. დღევანდელი დღე არის მაგალითი იმისა, რომ როდესაც ერს აქვს სულისკვეთება, როდესაც არის თითოეული ადამიანის ძალისხმევის გაერთიანება, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამის გაკეთება. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ამავე დროს არის ძალიან სასიხარულო, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ ამავე ტერიტორიაზე დავიწყებთ ახალი საგანმანათლებლო კულტურული ცენტრის მუზეუმის მშენებლობას და ამასთან ერთად ჩვენ ამავე დროს ავაშენებთ სამეცნიერო კვლევით ცენტრსაც. ამ მომენტისთვის მე ვერაფერს დაგიდასტურებთ, გავერკვევით და გეტყვით. მახათასმთაზე შეკრებილებს სიტყვით პრემიერმა ტაძრის კურთხევის შემდეგ მიმართა. შეგვიძლია მოვისმინოთ ამ გამოსვლის სრული ვერსია. უდიდესი მოწიწებით მივესალმები მის უწმინდესობას, მივესალმები საქართველოს პრეზიდენტს, მივესალმები პატრიცემულ საზოგადოებას, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს არის გამორჩეული დღე ჩვენი ერის ისტორიაში. დღეს აღნიშნავთ ჩვენ ღვთისმშობლის წილხდომილობის დღეს. დღესვე აღევლინა ლოცვა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში. დღესვე ჩვენ აღნიშნავთ ანდრია მოციქულის დღეს და იმედის დღეს. მე მსურს ყველა ჩვენს მოქალაქეს და სრულიად საქართველოს მიულოცო ეს ბრწყინვალე დღესასწაული. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ამავე ტერიტორიაზე დაიწყება მშენებლობა კულტურულ საგანმანათლებლო მუზეუმისა, სადაც იქნება წარმოდგენილი ყველაზე სანუკვარი ჩვენი ეროვნული საგანძური და აქვე გაიხსნება სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი. კიდევ ერთხელ სურს სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე. დიდი მადლობა.
ტრანსლაციის დროს ტექნიკური წუნის გამო საქართველოს პირველი არხი მაყურებელს ბოდიშს უხდის. 12 მაისს მახათას მთაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის გახსნისას პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის სიტყვით გამოსვლის დროს ხალხმრავლობის გამო ფიზიკური კონტაქტის შედეგად დაზიანდა აუდიო-ვიდეო კაბელი, რის გამოც ტრანსლაციის დროს მოხდა ტექნიკური ხარვეზი. გითხულობთ მაუწყლების განცხადებაში. თუ გსურთ, რომ კიდევ ერთხელ მოისმინოთ შინაგან საქმეთა მინისტრის 1 წლის წინ ნათქვამი ბოდიში, მაშინ უნდა მიხვიდეთ პარლამენტის შენობის წინ, სადაც აქტივისტებმა გიორგი გახარიას ბიუსტი დადგეს. ბიუსტს წითელი ღილაკი აქვს, რომელზე დაჭერის შემდეგაც მინისტრი ამბობს ფრაზას: "მოდით დავიწყოთ ბოდიშით". ბიუსტი პარლამენტის წინ 2 დღე დარჩება, ზუსტად იმდენი დრო, რამდენიც კლუბებში სპეცოპერაციის გამო პარლამენტის წინ აქციები მიმდინარეობდა. ეს პერფორმანსია ემსახურება იმის კიდევ ერთხელ აფიშირებას, რომ ჩვენი ქვეყნის წესითა და რიგით ერთ-ერთი უმთავრესი თავისი გავლენითა და პრემოსილებებით, რომელიც რეგალიები, უსასრულო რეგალიებიც ამავე ბიუსტზე არის დატანილი, ვიცე-პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ეროვნული საფრთხეების საჯარო დივანი და სამწუხაროდ ამ ადამიანის სიტყვას და განსაკუთრებით ისეთ მნიშვნელოვან სიტყვას, რომელიც ფართო საზოგადოების საჯაროდ განაცხადა და იყო ბოდიში, რეალურად არავითარი ფასი არ აქვს. კონკრეტულად ეს ინსტალაცია ეხმიანება 1 წლის წინ განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ძალიან ბევრმა ადამიანმა გააპროტესტა სისტემური ძალადობა და სისტემის ხელი შეეხო ძალიან ბევრ უდანაშაულო ადამიანს. სამწუხაროდ თუ რამე შეიცვალა მხოლოდ უარესობისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ირგვლივ დღემდე არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც პოლიციის მხრიდან არის დაშანტაჟებული, შევიწროებული და ეს ძალადობის მექანიზმი ჯერ კიდევ მოქმედებაში. გახარიას მორიგი ბოდიში 12 მაისის მოვლენებიდან 1 წლის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრმა სპეცოპერაციებთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთა. გამოეხმაურა საკუთარი ბიუსტის დადგმასაც. Pirveli, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანაში და შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციას პატივს ცემს გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენ არაერთხელ ეს დაგვიდასტურებია და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი. მეორე, ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის მზად ვართ მწვავე კრიტიკულ კითხვებს უპასუხოთ, როგორც ჩვენი ოპონენტებისგან, ხშირად ჩვენი გუნდის წევრებისგანაც. და აქ ვერ ვხედავთ ვერანაირ პრობლემას. შინაარსობრივად რაც საკითხი შეეხება. 12 მაისის შემდეგ, როდესაც ჩატარებული იყო ეს ღონისძიება, კლუბებთან დაკავშირებული კლუბური ნარკოტიკების ინტოქსიკაციით გარდაცვალების ფაქტი 1 წლის განმავლობაში იყო, ჰქონდა 2 შემთხვევა, 2 ტრაგიკული შემთხვევა. რა თქმა უნდა, ესეც ბევრია, მაგრამ ყველას კარგად გვახსოვს, 1 წლის წინ ყოველი პარასკევი და შაბათი ამ ქალაქში იყო უმძიმესი მოლოდინის დღეები და იმდენად კრიტიკულად არის შემცირებული ასეთი შემთხვევები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 12 მაისიდან 12 მაისამდე საქართველოში კლუბური ნარკოტიკებით ინტოქსიკაციის და კლუბიდან გამოსული ადამიანების გარდაცვალების შემთხვევა ჰქონდა 2 ტრაგიკული შემთხვევა. ამის შემდგომ აბსოლუტური პასუხისმგებლობით და ხაზგასმით აღნიშნავ. როგორც კი მსგავსი ეს პოზიტიური, გაუმჯობესებული მდგომარეობა გაუარესდება, ვერავინ ვერ ასოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერ აუკრძალავს თავისი უფლებამოსილების განხორციელებას და არ იქნება არც ერთი დახურული ზონა. კიდევ ერთხელ პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, ჩვენ კიდევ ერთხელ ბოდიშს ვუხდით იმ ადამიანებს, რომლებმაც ეს ტრაგედია გამოიარეს და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ვიცავდით გამოხატვის თავისუფლებას, დავიცავთ, როგორც მაშინ მომიტინგეების გამოხატვის თავისუფლებას ვიცავდით, დღესაც დავიცავთ იმ ბიუსტის გამოხატვის თავისუფლებას, რომელიც დგას აი აქ რუსთაველში. მადლობა. ბანერი წარწერით დავიწყოთ ბოდიში, დღეს კლუბ ბასიანიდან გადმოფინეს. ქალაქში დილით სხვა ლოკაციებზეც შეხვდებოდით ბანერებს. უფრო მორჩილი სასამართლო, მედია უნდა იყოს მართული, ძალაც და უფლებაც ოლიგარქს. რა გვეცეკვება, მეტი ფარული ჩანაწერი. ეს და სხვა სლოგანები ქალაქის ხიდებსა და შენობებზე გადმოფინეს. ამ ბანერების ავტორებმა გაავრცელეს მიმართვაც. 2018 წლის 12 მაისს თქვენ იარაღი მიუშვირეთ თავისუფალ სივრცეებში საცეკვაოდ შეკრებილ ადამიანებს და ამის პასუხად 10,000
ათასობით გულანთებული ადამიანის ერთობა მიიღეთ. თქვენ რა თქმა უნდა ბოდიში უნდა მოგეხადათ. თქვენი ბოდიში მიღებულია არა იმიტომ რომ დავიჯერეთ მისი გულწრფელობის ან გგონია რომ ეს ბოდიში რამეს შეცვლის ან ამაზე უარესი არაფერი გიქნიათ ან ვენდეთ დაპირებებს. დიდი ხანია ბოდიში გაქვთ მოსახდელი საზოგადოებისთვის იმ ყველაფრის გამო რაც ამ წლებში დაგმართეთ. თქვენ არა მხოლოდ არ გიყვართ ეს ქვეყანა, არამედ იმედიც კი არ გაქვთ მისი შეცვლის, რადგან არ იცით როგორ გააკეთოთ ეს. თქვენ საკუთარი თავის შეცვლაც კი არ შეგიძლიათ და თუ რამე გაშინებთ და გაფრთხობთ ეს სწორედ ცვლილებებზე საუბარია. გკითხულობთ ვიდეო მიმართვაში. ბანერები ქალაქში უკვე არაერთ ლოკაციაზე გადმოფენილი აღარ არის. ღამის კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაციიდან დღეს 1 წელი გავიდა. 12 მაისს სამართალდამცავებმა სპეცოპერაცია შუაღამისას დაახლოებით 1 საათზე ერთდროულად დაიწყეს 2 კლუბში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოტიკების რეალიზაციის ბრალდებით 8 პირი დააკავა, თუმცა მოგვიანებით უწყებამ დაადასტურა, რომ კლუბის ტერიტორიაზე ამ 8 ადამიანიდან მხოლოდ 1 ადამიანი აიყვანეს. არასამთავრობოების შეფასებით 12 მაისის საპოლიციო ღონისძიება ჩატარების დროის, ფორმებისა და ინტენსივობის გათვალისწინებით წლების განსაკუთრებულად მასშტაბურ საპოლიციო ოპერაციას წარმოადგენდა. მესამე სექტორი პოლიციის მხრიდან არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე საუბრობდა. სპეცოპერაციის წინააღმდეგ პროტესტი პარლამენტთან გაგრძელდა. ათეულობით პოლიციელმა დემონსტრანტებს აქციის თავისუფლად ჩატარების უფლება არც იქ მისცა და ადამიანების დაკავება რუსთაველის გამზირზეც გაგრძელდა. რამდენიმე დღის შემდეგ სწორედ ამ ლოკაციაზე მოისმინეს შეკრებილებმა შინაგან საქმეთა მინისტრის ბოდიში. სპეცოპერაციიდან 1 წლის თავზე ბასიანის ერთ-ერთი დამფუძნებელი ზვიად გელბახიანი და აქტივისტი დათო ლაღიძე დააკავეს. მათი თქმით, ბასიანის მიმდებარე ტერიტორიაზე შეესწრნენ სხვა პირების ჩხრეკას, გამოესარჩნენ ამ ადამიანებს და პოლიციამ ისინი ხელის შეშლის არგუმენტით დააკავა. პოლიციამ მათ რამდენიმე საათში დატოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ სამართალდამცავებმა ისინი განყოფილებაში გადამოწმების მიზნით გადაიყვანეს. ერთი წამი სანამ დაიძრებით გენ ინსპექციაში უნდა დავრეკო. ერთი წამი. მოიცა ტელეფონი წაიგე რა. რაში შეუშალე? ერთი არგუმენტი მითხარი, რაში შეუშალა? ანუ რაში შეგიშალათ ხელი, მართლა გითხარით რა. არ მომბაცადე. სანამ დაიძრებით ერთი არგუმენტი გითხარით. დაკავებული ხარ ადმინისტრაციულად. ერთი წამი პოლიციის წინააღმდეგობაზე ხარ დაკავებული. ბაზიანის ბაზაზე სამხედრო მოსამსახურე გარდაცვლილი იპოვეს. 24 წლის ვლადიმერ მახათაძე რუსთავის პროზექტურიდან უკვე გადაასვენეს სახლში ვანის რაიონში. თავდაცვის სამინისტროს განცხადებით საქმეზე მიმდინარეობს საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები. ნინო ელიკაშვილი არკვევს ამ ამბის დეტალებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ლუკა, როგორც თავდაცვის სამინისტროს პრესსამსახურში გვეუბნებიან, ვლადიმერ მახათაძის ცხედარი რუსთავის ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროდან უკვე გადაასვენეს ვანის რაიონში, სადაც ჩვენი ინფორმაციით ცხოვრობენ გარდაცვლილის ოჯახის წევრები. ცხედარს უკვე სავარაუდოდ ჩაუტარდა ექსპერტიზა. ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში საქმეში ჩართული ექსპერტი არ დაგხვდა, ამიტომ ადგილზე ამ საქმეზე მეტ დეტალზე ინფორმაციას არ ფლობენ. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 24 წლის სამხედრო მოსამსახურე ბაზიანის სამხედრო წუთნების ბაზაზე დღეს იპოვეს გარდაცვლილი. უწყება ასევე ავრცელებს ინფორმაციას და ამბობს, რომ გასროლა მახათაძეზე განპირობებული იარაღით განხორციელდა. უწყება სხვა დამატებით ინფორმაციას და განცხადებას ამ საქმეზე არ ავრცელებს. გამოძიება სწორედ ექსპერტიზის პასუხებს ელოდება და ჯერჯერობით უცნობია თუ რა გახდა 24 წლის სამხედრო მოსამსახურის ვლადიმერ მახათაძის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი. სამხედრო პოლიციას ეს საქმე, ეს ვიცი ნამდვილად შეგიძლიათ მას მითხრათ. ექსპერტიზა სხვა იყო, დღეს არ არის, იქნება 3 დღეში. დიახ. გადმოსვენებულია თუ არა ცხედარი პროზექტურაში ეს გვაინტერესებს. მე მგონი სამხედრო თემაზე ვინტერესო. საყვანილია. წაყვანილია ოჯახში წაიყვანეს გადაასვენეს? არ ვიცი, სადაც წაიყვანეს.
სამხედრო პოლიციის სამმართველომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. ნინო ელიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პატრიარქმა მახათას მთაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი აკურთხა. ეს ტაძარი მახათას მთაზე ღვთისმშობლის სავანის კომპლექსის ნაწილია, რომლის მშენებლობაც 2002 წლიდან მიმდინარეობს. ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის ამოქმედებით ღვთისმშობლის სავანის კომპლექსის მშენებლობის პირველი ეტაპი სრულდება. შემდეგი ეტაპი მონასტრისა და ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე საგანმანათლებლო ცენტრ მუზეუმის მშენებლობას ითვალისწინებს. ტაძრის კურთხევას დაესწრნენ სინოდის წევრებიც, თუმცა ტაძარში არ გამოჩენილან მეუფეები პეტრე და იაკობი. ეს პატრიარქთან ერთად გამოჩნდა ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი. ტაძრის კურთხევას დაესწრნენ პრეზიდენტი, პრემიერი, თბილისის მერი და მთავრობის სხვა წარმომადგენლები. ტაძარში ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი არ გამოჩენილა. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ანდრია მოციქულის ხსენების დღესთან ერთად დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხვდომილობის დღეს, იმედის დღესაც აღნიშნავს. წილხვდომილობის დღესასწაულის აღსანიშნავად 800,000 ლარზე მეტი დაიხარჯა. თანხის ძირითადი ნაწილი მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო. არც ვიცი აი რა შეიძლება დღევანდელი დღე შევადარო აი უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანისთვის გასაგები რო იყოს აი როგორც არჩევნები რო ტარდება ქვეყანაში და აი არჩევნებში რო რაღაცა ძალიან კეთილი ძალა რო გაიმარჯვებს ჩვენ აგვირჩია ღვთისმშობელმა 2000 წლის წინ და ჩვენ 2000 წელია ვადასტურებთ ჩვენს არჩევანს ღვთისმშობლის მიმართ და კიდევ ერთი ძალიან დიდი დადასტურება და დამოწმებაა დღევანდელი დღე. გადაწყდა რომ დღევანდელ დღეს 7 პატრიარქის ნათული მოინათლოს და ეს ადამიანები ბედნიერები არიან იმით რომ ისინი დღეს იქნება პირველები რომელიც ამ ტაძარში მოინათლებიან. მე ვარ ცხინვალიდან, სამხრეთ სამაჩაბლოდან, სამხრეთ ოსეთიდან, ეგრეთ წოდებული და ზუსტად ეს ტერიტორიები დაგვიბომბა მაშინ ოკუპანტებმა და ამაყი ვარ და ღირსეული ვარ, როდესაც დღეს ამ დიადი ტაძრის და საქართველოს გაერთიანების სიმბოლოს ხედავ მე ამ ტაძარში. 2011-12 მაიც იკურთხა საფუძველი ამ ტაძრის. საძირკველი და იქედან უკვე დაიწყო მშენებლობა, ხალხი გაერთიანდა და მოხდა ესეც სასწაული, რომ მთელმა საქართველომ ააშენა. მე მინდა ერთი რამეს გაუსვა ხაზი, რომ მადლობა უთხრათ ასევე მუსულმანებს და ებრაელებს, რომლებმაც შემოწირეს თანხა, ზუსტად როგორც ქრისტიანი. დღეს მართლაც რომ დიდებული დღე არის, საოცარი დღესასწაულია და ეს არის პირველ რიგში მე ვფიქრობ მაინც ქართველი ერის დამსახურება, ქართველი ხალხის, რომელმაც ააგო ეს ტაძარი და კიდევ ააგებს და ააშენებს და დაარსებს აქ კულტურის, მეცნიერების ცენტრს მსგავსად ივერონისა, ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანი არის და ტაძარი ვერ დაიტევს ერდროულად ამდენ ლოცველს, ამიტომ გარეთ მიმართავს უწმინდესი და უკვე საერო ღონისძიება ჩატარდება. წილხვდომილობის დღის აღსანიშნავად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან თანხის გამოყოფას აფასებენ ოპოზიციაში. ამბობენ, რომ რელიგიური თემებით მთავრობა მანიპულირებს. იცის, რომ არჩევნებს აგებს და მორწმუნეთა ნაწილის გულის მოგებას ცდილობს. არის რაღაცა რაც ფულით არიზომება. და ერთ-ერთი მთავარი რაც ფულით არის ზომება საზოგადოების თამარი შემაკავშირებელი წმენა. და შესაბამისად მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ პატრიოტული განწყობების და ქრისტიანული ფასეულობების პოპულარიზაცია ფულით არ უნდა გავზომოთ. იმიტომ რომ სიყვარული და რწმენა ჩემთვის ფულით საზომი ერთეულია გარდა. კითხვის ნიშნები ჩნდება იმასთან დაკავშირებით თუ როგორ განკარგავს ისევ ხალხის ფულს ეს მთავრობა. დიდი ალბათობით ახლა მოახლოებული არჩევნების ფონზე, როდესაც ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, რომ ძალიან უჭირს, მათ სჭირდებათ ასეთი თემებით манипуლირება იმისთვის, რომ რამენაირად შეცვალონ მათი დამარცხების შედეგი. ხელისუფლების ეს ქმედება არის პოლიტიკური უზნეობის მაგალითი, ვინაიდან იმ ქვეყანაში, სადაც ბავშვების შიმშილის პრობლემა გვაქვს, არ შეიძლება ასეულობით 1000 ლარი აი ესეთ ფარისეულურ ნაბიჯებზე დაიხარჯოს.
ტაძრის კურთხევას დაესწრო პაატა ბურჭულაძეც, რომელიც იმ ფონდს ხელმძღვანელობდა, რომელიც მშენებლობას უწევდა ორგანიზებას. თუმცა პოლიტიკურ პროცესებში ჩართვის გამო საპატრიარქოს გადაწყვეტილებით ბურჭულაძე მახათას მთაზე ეკლესიის მშენებლობას ჩამოშორდა. პაატა ბურჭულაძე პოლიტიკაში დაბრუნებას არ აპირებს. მსოფლიობანი ამბობს, რომ თავად პოლიტიკურ პროცესებში როგორც პოლიტიკოსი მონაწილეობას აღარ მიიღებს, თუმცა მხარს დაუჭერს ყველას, ვინც ქართული ოცნების წინააღმდეგი იქნება. მე რა თქმა უნდა პოლიტიკაში უკვე აღარ ჩავერევი ჩემი საზრით, იმიტომ რომ არა, არჩევანი მე არ მივიღებ მონაწილეობას, თორემ მე მხარს დაუჭერს სულ ყველა პარტიას, ვინც იქნება ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამას ვაღიარებ. დაუცებად აქტიურად დავეხმარებ, მე თუ პოლიტიკოსი არ ვიქნები. ლევან ვასაძე LGBT პრაიდის კვირეულის წინააღმდეგ. ბიზნესმენი კვირეულის აღნიშვნის შემთხვევაში ხელისუფლებას მასობრივი არეულობით ემუქრება. ამბობს, რომ პრაიდს მოყვება საზოგადოების მკაცრი რეაქცია, ამიტომ მოუწოდებს ხელისუფლებას ორგანიზატორებს არ ჩაატარებინოს კვირეული, რათა არ დაიმსახუროს მოქალაქეების რისხვა. თუ ისინი არ გააუქმებენ სიბილწის დემონსტრაციის ხარდაჭერის მცდელობას, მასინ ხალხი ამას უარყოფს და ამას მოყვება ძალიან მკაცრი რეაქცია ჩვენი საზოგადოების მხრიდან. ყოველ ჯერზე, როდესაც ცდილობენ ჩვენ მოგვახვიონ თავს უცხო ბილწი ჩვენი ტრადიციისათვის მიუღებელი ტერმინოლოგია, პრაქტიკები, უსირცხვილობის და არაკაცობის აღლუმები ჩვენი ხალხი ყოველ ჯერზე მკაცრად უარყოფს ამას და იგივე იქნება ეხლას და მე უბრალოდ გავარცხილე ჩვენი ხელისუფლება, რომ არ გააკეთონ ეს და არ დაიმსახურონ ის რისხვა, რომელსაც მიიღებენ თუ არ დაიხევენ უკან. Უშუალოდ მაის დაგეგმილ აქციას გულისხმობ. არა, მე გულისხმობ ეგრეთ წოდებული ღირსების კვირეულს. 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღე არის ჩვენთვის და ჩვენ ყველანი მივალთ და ვიზეიმებთ მას. ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ადვოკატი ნინო ნიჟარაძის ადვოკატის ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს. ტელეკომპანიის 9%-ის მფლობელის ადვოკატი გიორგი ყავლაშვილი ამბობს, რომ შესაძლოა ტელეკომპანიის გაკოტრების გარემოება არსებობდეს. გიორგი ყავლაშვილი ამბობს, რომ 2016 წლის მდგომარეობით კომპანია ინტერმედიას, რომელიც ტელეკომპანიის რეკლამას ექსკლუზიურად ყიდის, შემოსავლის სახით 7% რჩებოდა 2017 წლიდან კი ეს თანხა 30%-მდე გაიზარდა. მანამ კონტრაქტს საზიანო უწოდა და თქვა, რომ წელიწადში არხმა დაახლოებით მილიონი დაკარგა. ადვოკატის მტკიცებით რუსთავი 2-დან წასული თანხებით ფინანსდება კომპანია ინტერმედია და ამ კომპანიის მიერ დაფუძნებული ტელეკომპანია მესამე. ეს თანხები კი ადვოკატის შეფასებით შეიძლებოდა მიმართულიყო საბიუჯეტო დავალიანებების დასაფარად. თამთა დემურიშვილის თქმით, თუ ვინმე ტელევიზიის გაკოტრებას ცდილობს, ეს არის მხოლოდ ხელისუფლება და სასამართლოს სახელით დადებული ყადაღა. შემოსავლები, რომელსაც უნდა იღებდეს რუსთავი 2, შემოსავლების გარკვეული ნაწილი სარეკლამო მომსახურებისთვის მიდის საშუალო რგოლთან, რომელსაც აქვს სახელი ინტერმედია. ინტერმედიაში მიდის გაუმართლებლად დიდი თანხები. ეს თანხები შეიძლება მიმართული ყოფილიყო საბიუჯეტო ვალდებულებების დასაფარად და შეიძლება სხვა თანხებიც იყო, რომელიც საბიუჯეტო ვალდებულების დასაფარად უნდა მიმართულიყო და არ მიემართა. ამ მიმართულებით კონკრეტულად არსებობს კითხვები და ამავდროულად აი ამ ასე ვთქვათ სქემიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ წინაშე წარმოდგენილი, აშკარაა, რომ ეს თანხები თავს იყრის ტელეკომპანია მესამეში, რომელიც წარმოადგენს რუსთავი 2-ის კონკურენტ კომპანიას. ერთადერთი ვარაუდი, რაც გამომდინარეობს აქედან, გახლავთ ის, რომ ხომ არ არის ეს კომპანია ტელეკომპანია რუსთავი 2-ის, ასე ვთქვათ, მიზანმიმართული გაკოტრების მცდელობა. სხვა რამით ამის ახსნა შეუძლებელია. ამისი ეჭვს და ვარაუდს აძლიერებს ასევე ამ საკითხთან დაკავშირებით სწორედ ბატონი ნიკას მიერ გაკეთებული კომენტარი, ის გახლავთ აი ასეთი. სახელებით ამის პირობასაც დაძლებთ. დაიხურება რუსთავი 2 და გაიხსნება ახალი იგივე სახელებით ამის პირობასაც დაძლებთ. რუსთავი 2 ფლობს 3 არხს, რუსთავი 2, მესამე არხი, რომელიც ადრე იყო კომედი არხი და მარაო. ეს 3 არხი დიდი ხანია რუსთავის ფლობელობაში, ძალიან კარგად იცის თვითონ და ეს 3 არხი არის ეთერში. გაუგებარია რა დაფინანსებებს ლაპარაკობს. მუდმივად ახსენებს ნიჟარაძის ადვოკატი, რომ ვითომ ხშირად ჰქონდათ კომუნიკაციის მცდელობა და უშედეგოდ რაც არის ტყუილი, ერთადერთი წერილი, რომელიც შემოვიდა, იყო ახლა 2019 წლის 15 აპრილს, მოგთხოვეს ზღვა მასალა, უამრავი
მასალა და მოგცეს 5 კალენდარული დღე, რომლის გადმოცემა 5 კალენდარული დღის განმავლობაში იყო ფიზიკურად შეუძლებელი, ვარაუდობთ, რომ ეს იყო განზრახ გაკეთებული, რომ იცოდნენ, რომ ვერ შევძლებდით გადაცემას და რომ ვერ გადავეცით ეს დოკუმენტაცია, მაშინვე შეიტანეს სარჩელი. სარჩელიც იყო როგორც ჩანს გამზადებული, იმიტომ რომ ასეთ მოკლე დროში უცბად სარჩელის შეტანა მიუთითებს მხარის ტაქტიკაზე, თუ ხელისუფლების და მათ შორის ნიუნიჟერაძის მცდელობა იქნება, რომ შეაფერხოს რუსთავიორის მაუწყებლობა, გნებავთ პირდაპირი მაუწყებლობის გზით, ან ფინანსური რესურსების გზით შეაფერხოს კომპანიის მაუწყებლობა, რუსთავიორის და მისი გუნდი შეძლებს იმას, რომ ჩვენი ხმა ისმოდეს აუცილებლად საქართველოში. ამიტომ ამ განცხადების არსი იყო ეს. არანაირი გაკოტრების ხელოვნური მცდელობა არ არსებობს, ჩვენ გვადევს ყადაღა, ეს ამ ყადაღის მძიმე შედეგები გასაჩივრებულია სტრასბურგში, რაც სხვათა შორის მას არ გაუსაჩივრებია, ამიტომ პრეტენზიები ჩვენსკენ, ჩვენი მისამართით არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს, ეს არის უსამართლო. ოპოზიციური პარტიები არ გამორიცხავენ, რომ ახალი სასამართლო დავით ხელისუფლებას რუსთავიორზე მორიგი შტურმის მიტანა სურს, რათა მთავრობისაგან დამოუკიდებელი მედია საშუალება გააკოტროს ან სარედაქციო პოლიტიკა შეუცვალოს. ეს დავალიანება რუსთავიორს წარმოეშვა იმ მიზანმიმართული დევნის გამო, რასაც ახორციელებს ბიძინა ივანიშვილი პირადად და მთელი სახელისუფლებო მანქანა, რომელსაც ივანიშვილი მთლიანად აკონტროლებს. მართლაც ღიმილის მომგვრელია, რომ ამ ადამიანს საკუთარ წილზე პრეტენზია უჩნდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც რეალურად ის დაიცვა არსებულმა მენეჯერთა სტრასბურგის სასამართლოს წინაშე. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ზოგადად ადამიანები იქნება ეს ამა თუ იმ ტელევიზიის წილის მფლობელი, სხვადასხვა უწყების ხელმძღვანელები, მინისტრები, პრემიერები თუ ნებისმიერი სხვა მოქალაქე გვევლინება პირდაპირ პროქსით, ანუ პირდაპირ გამჟღერებლად იმ პრეტენზიებით, რომელიც სინამდვილეში არ გააჩნიათ მათ პირადად, არამედ რეალურად გააჩნია ივანიშვილს იმ გეგმის განსახორციელებლად, რომელიც არის მისი უმთავრესი ამოსავალი წერტილი და ეს არის რუსთავიორის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა, მიღება მისგან მორჩილი ტელევიზიის. მე ხელისუფლებას მინდა ვურჩიო, რომ სხვადასხვა პროქსი მოკავშირეების გამოყენებით, როგორც იყო მაგალითად ქიბარხალვაში, ასეთი ტიპის მარიონეტების და პროქსების გამოყენებით ტყუილად ცდილობს რუსთავიორის წაღებას, ვინაიდან სტრასბურგის სასამართლომ აუკრძალა მათ ამ ქმედების განხორციელება, შესაბამისად ვალდებულება გვაქვს ჩვენ ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა ვართ, დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, გულისხმობ ადამიანის პრობლემებთან ევროპულ სასამართლოს. და მანამდე ყოველგვარ ესეთი მკვეთრი მოძრაობებისგან შეიკავოს თავი. ხვალაც რომელიმე მეწელემ რომ შეიტანოს არჩელი რუსთავიორის წინააღმდეგ, ესეც გახდება აუცილებლად სპეკულაციების საგანი, უნდა დაასაბუთონ მაინც რაში შეიძლება მდგომარეობდეს აქ ვინმეს ინტერესი არის, როდესაც ასეთი არგუმენტები არ გვესმის, არის მხოლოდ სპეკულაციები. პროცესი, რომელიც ბოლო 4 თვის განმავლობაში პოლიტიკური დღის წესრიგის მთავარი თემა იყო. იუსტიციის საბჭო უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შესარჩევად განაცხადებს იღებს. ახლა ყველაზე მთავარი კითხვაა, ვინ მიიღებს კონკურსში მონაწილეობას და იქნებიან თუ არა მათ შორის ის მოსამართლეებიც, რომლებიც დეკემბრის ბოლოს შედგენილ ცნობილ 10 კაციან სიაში ფიგურირებდნენ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხელმძღვანელი პროცესის გამჭვირვალედ ჩატარების პირობას დებს, თუმცა ასე არ ფიქრობენ მესამე სექტორსა და ოპოზიციაში. მე უკვე ვიყავი უზენაეს სასამართლოს მოსამართლე და ასე შემდეგ და თან ეხა სიმართლე გითხრათ ის აჟიოტაჟი რაც არის საკუთარი ჩემს გარშემო არ მინდა რომ კიდევ ხელოვნური საბაბი მივცე და თუმცა მიმაჩნია რომ ეს აჟიოტაჟი აბსოლუტურად თითქოს გამოწვეულია და არ შეესაბამება არავითარ არგუმენტს, მაგრამ მე ვარ სასამართლო სისტემის ნაწილი და არ მინდა რომ ჩემი რაიმე საქციელით კიდევ დამატებითი ყურადღება მიეპყროს იმ პროცესს, რასაც უზენაეს სასამართლოს კანდიდატების წარდგენა ქვია. ამიტომ მე თავს შევიკავებ რეალურად და შესაბამისად იქნება ღია პროცესი და საზოგადოება დაინახავს კანდიდატებს. 3 კვირის განმავლობაში იქნება საბუთების მიღება. დღევანდელი მდგომარეობით მე ეს გადაწყვეტილება მიღებული არ მაქვს. ჩემი სურვილია, თუმცა ამისი იმედი არ მაქვს. მინდა რომ ამ სიაში იყვნენ რაც შეიძლება მაღალკვალიფიციური და კეთილსინდისი ადამიანები. არ შეიძლება ამ სიაში მოხვდნენ ჩინჩალაძის კადრები და ის ადამიანები, რომლებიც ჩინჩალაძის მაღალი ნდობით სარგებლობენ. არ გამოურიცხავ ნამდვილად გრიტიშვილი მიქაუტაძის სიაში ყოფნას. თავად საუბრობენ ისინი ღიად ამ შესაძლებლობაზე და თუ ეს ასე მოხდა, ცხადია ეს კიდევ ერთხელ დადასტურდება ის, რასაც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვამბობთ, რომ მთელი
მთელი ეს პროცესი კანონის ვითომ შეცვლით იყოს სრული ფარსი, სრული ფორმალობა, რომელიც არ შეცვლის ფუნდამენტურს. არ მაქვს რამე ოპტიმისტური მოლოდინი, რომ ჩვენ წარმოგვიდგენენ სხვა კანდიდატებს და პროცესს გახსნიან და საზოგადოებისთვის ცნობილია პატრიოტები იურისტები შევლენ ამ სიაში. ამ სიაში იქნება ის ხალხი, ვიზეც წინასწარი შეთანხმება მოხდება ივანიშვილსა და სასამართლოს მმართველ ჯგუფს შორის, რომელიც უზრუნველყოფს პატრიოტების სისტემის მორჩილებას ივანიშვილის დაკვეთებისათვის. ამ დრომდე ოკუპანტთა ტყვეობაში რჩება საქართველოს ორი მოქალაქე. დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლები ვასილ პატარკაციშვილისა და დიმიტრი ისერგიშვილის ოჯახს ამ დრომდე არ დაკავშირებია. სოფელ ქვემო ჭალის მაცხოვრებლები ვარაუდობენ, რომ ეგრეთ წოდებული სასამართლო შესაძლოა მომავალ კვირაში გაიმართოს, რის შემდეგაც დაკავებულებს სავარაუდოდ გაათავისუფლებენ. საქართველოს მოქალაქეები ოკუპანტებმა სოფელ ყარაფილას მიმდებარე ტერიტორიიდან 9 მაისს გაიტაცეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მაჭარაში ნარკოტიკების ინტერნეტით რეალიზაციის სქემა გამოავლინა. დაკავებულია ერთი პირი. გამოძიების ინფორმაციით 1996 წელს დაბადებული პირი ბათუმში სპეციალურად შერჩეულ ადგილებზე სამალავებში ნარკოტიკულ საშუალებებს ათავსებდა და აღნიშნული სამალავების მისამართებს ნარკოტიკების შეძენის მსურველ პირებს ატყობინებდა, რაშიც თანხას დისტანციური არხებით იღებდა. პოლიციამ დაკავებულის პირადი და დროებითი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას 34 შეკვრა დაფასოებული სინთეთიკური ნარკოტიკული საშუალება, 326 ამერიკული დოლარი, მწებავი ლენტები და მცირე ზომის 2 სასწორი ამოიღო. პირადი ჩხრეკისას ამოღებული მობილური ტელეფონიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე კი ბათუმში ათეულობით მისამართიდან სარეალიზაციოდ გამზადებული ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს, რომლებზეც შესაბამისი ექსპერტიზებია დანიშნული. დანაშაული 6 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბათუმის დინამომ თბილისის დინამოს მოუგო ანგარიშით 3-2. ანგისის სტადიონზე გამართულ შეხვედრას 8000 ადამიანი დაესწრო. ანგისის ბაზა კი 1500 ადამიანზეა გათვლილი. სწორედ ამიტომ გულშემატკივრები მატჩს ღობესა და ხეზე შემომზდრები ან სულაც ტრაქტორზე ასულები ადევნებდნენ თვალს. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. ერთმანეთს ხვდებით 10-ზე და ვაჯამებთ დღის ამბებს. დროებით.